Parlamentul Eurointegrației comitetul stabilizării șeful de răcândă Eurocomisiei Selchitan Sakartvelo și rîșem de gătmaca băcăriciu măsătirea megânat. Cădarom Eurocomisiei șepase băc. Iți vorbim de căpșire pentru că am zăt de bolii de uaclos mamalșu vîchilab zogadat mulad dinierom Sakartvelo sacmaud magali șepase băc. Airom guitrat pînuel drigși razgulis copse șepase bănu ra ședegișe de lebam șepase băs măcotaj mîșem de ucodangui martot risaput zozegă cătăsătii magali de dade bici mulodini. Mogăxenebat rom Eurocavșiri sam documentchi ar ali mkholod ragatsa garkvauli politikuri shishveli politikuri temebi asakhuli asakhulia sakanomdeblo protsesi rogor mimdinareobs anu tavsebadova kveqnis sakanomdeblo bazisa Eurocavșiri sakanomdeblo bazastan da es aris zalian parto sakitkhi romelis moitsavs socialur politikas genderul politikas ekonomikur politikas administrațiul samartal darța usaptxoebas teli ase tvkat aspekti im sakanomdeblo aktebisa romelsats sakartvelo igebs da es sakanomdeblo aktebi ratkva unda unda iqos maksimalur tamkhvedrashi eurokavshirtan soret amazi aris saubari da akedan gaumdinare tken mogexenebat rom faktobrivat qvela kanoni da ak chven ratomqats qoveltvis kholot vapelirebt kholme kholot politikur ase tvkat elferis kone kanonebze magram arsebobs uamravi sva kanoni machuris momkhvarebelta interesebis sabanko sferos da ase shemdeg qvela am kanonebis migebis dros ratkma unda gatvalisinebuli aris soret is standartebi is magali standartebi romelis eurokavshirshi mokmedebs amitom soret es gvazlebs îmi s-a putut vedea strâm molodini, jos pozitivuri, am să cîțcan dacă alși de vii. Ai, tu cine clag niște strâm, xodul politicuri națiiliarări, acest proces. Magram, rodi să tăcme, tăcme zet mîndca politicur m-am gândit m-am mîro prometit să nădă gădat scuita istrâm. Cîn perspectiva cu așa xodul jertjera bietita Ucraina zda Moldovas, așa statusi. Magram Moldova mai xasuram de nimet rezidin, mîsma premier ministr, maganat xadrom Sakartvelo da Ucraina, cîn zet inaris. Garcoul mosazrebe bit, da, ce înzelem pe urina mea, guaxca sa câteva magram, surati mai înțeles, te uiți, le-ai tot ai. Politicul național și rogorim, except cu at prognozic. Mogă să ne batro. Dia, anu, es raze ce un saubro, cu at ho, s-o gata tam triste srigișe suleba. Salian, raval, hrivi, raval, perovania, sacma od șromat evadia, sacma od idrosat smoitus. Ca un dinare achedan, politicuri, interese vi, șeileba, da, politicuri, accente vi, ițuleba, de celița, ci ramu de nimegeratski, șeileba, es politicuri, accente vi, șeițualus, magrav. Uțuleli dam, care ceba soret, is reforme bizgza, is sacanum de blo baza, is moțhoba, ქვეყნის ცხოვრებისა ყველა სფეროში, რომელიც უნდა დაუახლოვდეს ევროკავშირს. Ანუ აქ პოლიტიკური კონიუნქტურა არჩევნებიდან არჩევნებამდე შეიძლება ბევრჯერ შეიცვალოს, მაგრამ რას ეფუძნება ქვეყნის ცხოვრება, განვითარება, პერსპექტივა, ამის შეცვლა ესე ადვილად არ ხდება. Ეს ყველაფერი მრავალწლიანი, მათ შორის საკანონმდებლო და რეფორმატორული საქმიანობის შედეგი არის. Ამიტომაც ვამბობ ჩვენ, რომ ეს ის ბაზაა, რომელიც არის, რო იტყვიან, ძალიან მყარი, გამოკვეთილად, ასე ვთქვათ, მიმართული პროევროპული სტანდარტებისაკენ და პოლიტიკური, ასე ვთქვათ, მიზანშეწონილობები, როგორც მოგეხსენებათ, იცვლება. Და თვითონ ევროკავშირის უმაღლესი თანამდებობის პირებმაც აღნიშნეს, რომ ვთქვათ, არ იყო მთლად კორექტული, რომ საქართველოს მხოლოდ პერსპექტივა მიენიჭა და არა კანდიდატობა, და ანუ ისინი ელოდებიან სწორედ საქართველოს შემდგომ ნაბიჯებს, რათა მან კიდევ ერთხელ დაადასტურონ საქართველოს მზაობა უკვე კანდიდატის ხარისხში და ასე შემდეგ. Ასე რომ წარმოიდგინე, რომ ჩვენ ამ პროცესში ორივე მიმართულებით უნდა გავყვეთ. Აი, ეგ მინდოდა მეკითხა, რომ ამ საერთო ჯამში და საერთო შედეგის თვალსაზრისით არის პოზიტიური მოლოდინი და ეს მხოლოდ კანონების დონეზე შესრულებულ რეფორმებს არ შეეხება. Რა თქმა უნდა, ჩვენ აქ ორივე მიმართულება ძალიან მნიშვნელოვანი არის. Politica arăzros meore harishovani ar aris,
და გამომდინარე აქედან ეს მრავალვექტორიანი სამუშაო არის, როგორც საკანონმდებლო დონეზე, რეფორმების განხორციელების დონეზე, ასევე პოლიტიკურ დონეზე. Და ყველა ამ დონეზე მუშაობა მიმდინარეობს, თქვენ მოგეხსენებათ, რომ ევროკავშირის ელჩს დღეს პარლამენტში ჰქონდა შეხვედრები, ეს შეხვედრები გაგრძელდება, ყველა კომიტეტის თავმჯდომარესთან გაიმართება ეს შეხვედრები და ელჩთან ჩვენ ყველას გვექნება საშუალება, რომ საგნობრივად ვისაუბროთ იმ საკითხებზე, რა საკითხებზეც კომიტეტს უწევს მუშაობა. კი ბატონო, რადგან პოლიტიკაზეც ვსაუბრობთ და პოლიტიკაც არის მნიშვნელოვანი წილად განსაზღვრული ჩვენი თუნდაც ევროპული პერსპექტივის, აქ არის საკითხები, რომელიც შეიძლება ბარიერი, შეიძლება თუ არა გახდეს ბარიერი ჩვენს დასავლურ პერსპექტივაზე. Ну, იგივე შეიძლება ითქვას სააკაშვილის ფაქტორთან დაკავშირებით და მის ჯანმრთელობაზე, რომელზედაც ჩვენ ძალიან ბევრს ვსაუბრობთ ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში, ბოლო 2-3 თვის განმავლობაში. Ай, დღეს მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებთან მიმართებაში იყო გაკეთებული განცხადებები სააკაშვილის ჯანმრთელობაზე. Ხალხის ძალას აქვს ესეთი მოსაზრება, რომ სააკაშვილი აშანტაჟებს შტატებს და თუ ციხეში დარჩება სააკაშვილი, მას მოეშორებენ. Ай, თქვენ ამას შეთქმულების თეორია დაგიქვამთ თუ ფიქრობთ, რომ რაიმე საფუძველი აქვს თეორიულად ასეთ მოსაზრებას? Პირველ რიგში, ესეთი მოსაზრებების ინსპირატორი არის თვითონ მიხეილ სააკაშვილი. Da, ასეთი მოსაზრებების ინსპირაციის საფუძველს ქმნის მათ შორის გარკვეული პირების მიერ გარე განცხადებები. Ანუ აი ეს მოდის ერთმანეთთან კორელაციაში და არა მარტო ხალხის ზალა საზოგადოებას უჩენს სწორედ ესეთ განცდას. Იმიტომ რომ ჩვენ მუდმივად ხედავთ, რომ ხდება ამ ჯავრდებულის მიერ სპეკულირება მისი ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე. Მისი დაკავებიდან პირველსავე დღეებში დაიწყო საუბარი, რომ ის შიმშილობს და მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა დამძიმებულია, რომ ის სიკვდილის პირამ მდგომარეობაშია. Მერე ეს გადავიდა მოწამვლის ფაზაში. Მოწამვლის ფაზა ბოლომდე ვერ, ასე თქვას, განავითარეს, მაგრამ დღის წესრიგში მაინც დატოვეს. Შემდეგ სხვადასხვა, ასე თქვათ, რაღაც დაავადებებზეა საუბარი, რომელიც ბოლომდე, რა თქმა უნდა, ვერ მტკიცდება. Ანუ მიუღებლობა, ფსიქოლოგიური მიუღებლობა პატიმარისა საპატიმროში ყოფნისა აშკარაა, სახეზე გვაქვს, თუმცა ის საპატიმროში არ იმყოფება უკვე ფაქტობრივად თავისი დაკავებიდან 80% პერიოდისა არის კერძო კლინიკაში ძალიან კარგ მდგომარეობაში. გამომდინარე აქედან ის, რომ რომელიღაცა პრობლემა, რომელიღაცა ასე თქვათ მისმიერვე გათამაშებული საკითხი შეიძლება გახდეს პერსპექტივაში ხელისუფლების დამაზიანებელი, ამას ის თვითონ აქტიურად კულტივირებს და დროდადრო გარე განცხადებებითაც ამის როიტყვიან გამყარება ხდება ხოლმე. გამომდინარე აქედან მე ვფიქრობ, რომ არ მინდა, რა თქმა უნდა, რომელიმე პოზიციას შეთქმულების თეორია დავარქვა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ხელისუფლება, როგორც პასუხისგებელი კონკრეტულ ადამიანზე, მით უმეტეს პატიმრობაში მყოფ ადამიანზე, ვალდებულია, რომ უფრო მეტი ყურადღება, უფრო მეტი ზომები მიიღოს კონკრეტულად ამ ადამიანის და ამ პაციენტის და პატიმარის უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად. Ანუ ბატონო, რადგან თქვენ ასე აყენებთ საკითხს, რომ უფრო მეტი ყურადღება და უფრო მეტი უსაფრთხოება არის გასაძლიერებელი, ანუ სადღაც საფუძველში შეიძლება უშვებდეთ ამ მოსაზრებას, რომ შეიძლება ამას მართლაც ჰქონდეს, ხო? არსებობის უფლება, მით უმეტეს თუ კი სააკაშვილის მოსაზრება მოიყვანეთ. Მაშინ ოპოზიციას აქვს ასეთი შეთავაზება, თუ ასე განიხილავს საკითხს მართველი ძალა, ან მაგალითად ხალხის ძალა ხომ არ ჯობს, რომ ის მოსაზრება გაითვალისწინოს, რომ მისი სასჯელის გადავადება მოხდეს და საზღვარგარეთ კურნალობის გაგრძელება, რომ ამით გარკვეულწილად დაზღვეული იყოს ამ საშინელი ამ თეორიისგან, რომელზედაც ახლა ჩვენ ვსაუბრობთ. იცით რა არის, რომ ოპოზიციას ერთ რამეს ვეტყვით. Ანუ როდემდე უნდა იყოს საქართველოს შანტაჟის მსხვერპლი? ხო არ შეიძლება, რომ ვისაც ამის ასე თქვათ, რომ იტყვიან ფსიქოლოგიური და მორალური მუხრუჭი არ გააჩნია, რომ საქართველო დააშანტაჟოს, მის ყოველ დაშანტაჟებაზე ვინც არ უნდა იყოს ის, საქართველომ თავისი კანონი, თავისი სასამართლოს გადაწყვეტილება და ასე შემდეგ უგულებელ ყოს და ოღონდ ვინმე არ დამაშანტაჟოს, ყველაფერზე თანახმავარ. ესე არ ხდება. Არც ერთი სახელმწიფო, რომელიც თავის თავს პატის ცემს, ესე არ იქცევა. გამომდინარე აქედან ოპოზიციასაც მოუწოდებ, რომ უფრო მეტად სახელმწიფოებრივად იმოქმედონ. აქ საქმე იმაში არ არის, რომ შენ ოპოზიცია ხარ, ვიღაცა ხელისუფლება. აქ საქმე არის ელემენტარულ ჭეშმარიტებებში, რომელიც
როდესაც, როდესღაც, რომელიღაც ოპოზიციონერი ხელისუფლებაში მოვა, შეიძლება მის წინაშეც დადგეს ეს დილემა, დაექვემდებარებს შანტაჟს თუ მიყვეს სახელმწიფოს და კანონის ინტერესებს. აქედან გამომდინარე, ვფიქრობ, რომ ხელისუფლება ამ შემთხვევაში უნდა იმოქმედოს კანონის და სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე. Და კანონი და სახელმწიფო ინტერესები პირველ რიგში სწორედ ჰუმანურ მიდგომას გულისხმობს და გულისხმობს მათ შორის, რა თქმა უნდა, პაციენტის და მჯავრდებულის უფლებების დაცვას და უსაფრთხოების უზრუნველყოფას. ერთი დეტალიც აი ამ დღევანდელი განცხადებიდან ხალხის ძალის, რომ ეს სცენარი სასურველია იმისთვის, გარკვეული ძალებისთვის, რომ შემდეგ ეს ყველაფერი გამოიყენოს საქართველოში არეულობის მეორე ფრონტის გახსნის და ზოგადად ხელისუფლების შეცვლის სურვილით. მაგრამ როდესაც ამ თემაზე ვსაუბრობთ, აი ნაციონალურ მოძრაობაში მიმდინარე პროცესებიდან გამომდინარე, შეიძლება საერთოდ რომელიმე ფლანგზე ვივარაუდოთ, რომ შეიძლება კონდეს რაიმე რესურსი, რაიმე სახის არეულობის მოწყობის ქვეყანაში, თუ გავითვალისწინებთ იმას, რაც ხდება დღეს ნაციონალურ მოძრაობაში, როდესაც ერთმანეთს ფარულ ჩანაწერებსაც კი უვრცელებენ. Ნახეთ, რა შეასაქმე, როდესაც მიხეილ სააკაშვილი უკანონოდ შემოაპარეს საქართველოში, მაშინ გათვლა იყო, რომ ეს გამოიწვევდა ქვეყანაში არეულობას და ხელისუფლების არაკონსტიტუციური გზით შეცვლის, ასე თქვა, შედეგს მიიღებდნენ. მაგრამ ეს გეგმა ჩაიფუშა. გამომდინარე აქედან, ეხლა მეორე სერია არის, ან უნდა დაიხსნან, ან გარკვეულწილად მისი მდგომარეობა უნდა გახდეს გარკვეული ტრიგერი, ანუ იმპულსის მიმცემი ქვეყანაში ახალი არეულობის დაწყებისა. ჩვენ ხო თვეების განმავლობაში გვესმის, რომ თუ მას რამე მოუვა, თუ ის რაღაცად დაზიანდება, მე არც კი მინდა ის სიტყვები ვიხმარო, რასაც ეგრეთ წოდებული მისი მომხრეები ამბობდნენ, ხო? მაშინ ქვეყანაში ყველაფერი აირევა, ქვეყანას პერსპექტივა დაეკარგება. რა თქმა უნდა, ვიღაცების ინტერესებში სააკაშვილი დღესაც არის ის, ასე ვთქვათ, ობიექტი, სუბიექტი, რომელიც ბოლომდე უნდა იქნას გამოყენებული იმ მიზნების მისაღწევად, რაც პირველადად ვერ იქნა მიღწეული, ანუ მისი საქართველოში კანონის დარღვევით ჩუმად შემოპარვის დროს. Და გამომდინარე აქედან, ეხლა ნაციონალური მოძრაობა ჩვენ ხედავთ უკვე ფაქტობრივად პოლიტიკური სპექტრი იმდენად გახდა დამოკიდებული ნაციონალური მოძრაობის და სააკაშვილის ამ დესტრუქციული დღისასრიგისა, რომ თავსაც ვეღარ აღწევენ. Და დღევანდელ სიტუაციაშიც კი, როდესაც თვითონ ნაციონალური მოძრაობა გახდა მსხვერპლი იმ პოლიტიკისა, რა პოლიტიკასაც ის საქართველოს და ქვეყნის წინააღმდეგ ატარებდა, დღეს თვითონ მიიღეს თავის სახლში, თავის შიგნით. Და ჩვენ ხედავთ, რომ ნაციონალური მოძრაობა ფაქტობრივად სრული დაქსაქსულობა არის შიგნით. Როგორც არ უნდა დამთავრდეს იქ, ვინც არ უნდა იქნას არჩეული, ეს უკვე ერთმთლიანობას ვეღარ შექმნის და ვეღარ წარმოადგენს. Და გამომდინარე აქედან, სააკაშვილის ფაქტორი მთელ ამ ბრძოლაში ისევ და ისევ გამოყენებულია მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის, რომ ან ვიღაცამ შიგნით ძალაუფლება გაიძლიეროს ნაციონალურ მოძრაობაში და მათ შორის პირველ რიგში ფინანსურ, ასე ვთქვათ, აქტივებზე, და მეორე მხრივ სააკაშვილის მდგომარეობის დამძიმება გამოყენებული იქნას ქვეყნის წინააღმდეგ. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. ირაკლი ქადაგიშვილი პასუხობდა ჩვენს კითხვებს. Მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის.